დამატებით ინფორმაციისთვის, იგივე ამ პიროვნებებისგან საპატრიარქოს სხვადასხვა, ესე ვთქვათ, ეს იქნება ზოგიერთი არქიმანდრიტი თუ მაღალი იერარქიისა, ჩვენ ან თუ ერის კაცი, მაგალითად ეს იქნება ირმა ინაშვილი თუ ნანა კაკაბაძე, ვინ შორენას დაქალები არიან, უხეშად რო ვთქვათ, რომლებიც მეუფე პეტრეს ცრუეპისკოპოსად მოიხსენიებენ. ესენი ამტკიცებენ, რომ აი მაგალითად ედიშერ ქარჩავა იგივე, რომლის ბავშვის ნათლია ქალბატონი შორენა არის და რომელსაც ბევრი ცუდი ისტორიაც უკავშირდება, რაც მე მახსენდება, თუნდაც აკადემიაში. ისე ამბობდა, რომ თქვენ გაგახსენეთ მეუფე იაკობი, შორენა თეთრუაშვილის და მამა დავით ჭინჭარაულის ყელობა იგეგმებოდა. ანუ სულ დიახ, სხვადასხვა ვერსიებია. ზოგიერთი ამბობს, რომ მაგალითად პატრიარქ თვითონ შორენა თეთრუაშვილი ამბობსო, ნანა კაკაბაძე გვეუბნება, რომ პატრიარქის ყრელობა უნდა და თმერაშუაში ვარო. ანუ ურთიერთ გამომრიცხავს, მაგრამ საზოგადოებისთვის საბჭობად თემებს შემოაგდებენ ხოლმე. მაგრამ ერთ რამეზე რას აპირებს თავად დეკანოზი, მას სურს თუ არა ამ წერილის გასაჯაროება?